მოგესალმებით, შევა მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები, ტაროს საჯარო გაშლები, თემატური გაშლები. ანუ რაღაცა საკითხზე, მაგალითად, დღეს გვინდა მე და ტაროს შემოგთავაზოთ აი ასეთ თემაზე გაშლა. რა პიროვნება და რა მოაქვს თქვენთვის? რა შეიძლება მოგიტანოთ თქვენ? ეს მატერიალურ მოტანაზე არ არის საუბარი, საგანზე და რაღაცას ზოგადად. აი რა ენერგიები შემოდის, რას მოგიტანთ? ბედნიერება იქნება თუ რა იქნება, პრობლემა იქნება? როგორი პრობლემა იქნება? რას მოგიტანთ ეს პიროვნება? რა მოაქვს ამ პიროვნებას თქვენს ცხოვრებაში? რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ. თქვენს წინაშია ლენორმანი. და ორაკული გაიშლება სამ ვარიანტად შემოგთავაზებთ ლენორმანის ინფორმაციას. როგორ ხედავს ლენორმანი ორაკული, როგორ ხედავს პიროვნებას? იცით რა არის ახლა, ჩვენ გვაქვს საუბარი პიროვნებაზე. ეს არ არის საუბარი მამაკაცი ან პარტნიორი, საცეყვარულო ურთიერთო, ზოგადად პიროვნებაზეა საუბარი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ეს იყოს მოულოდნელი სტუმარი, მოულოდნელი ნაცნობი მაგალითად, ხო? და ნუ რაღაცნაირად შემოიჭრა თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ისეთნაირად მოულოდნელად, ასე ვთქვათ, რაღაც სიტუაციების და გამო. მოდით ნახოთ ამ ადამიანს რისი მოტანა შეუძლია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის. თქვენ გაფიქრებთ ეს ადამიანი და ფიქრობთ, რა უნდა ეხლა ამ ადამიანს, რა მისიით არის თქვენ ცხოვრებაში მოსული, ხო? ნახოთ აბა, რა მისიით არის ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში შემოსული. რა უნდა, რა ჩანაფიქრი აქვს? პირველი ვარიანტი, რა ჩანაფიქრი აქვს თქვენ ცხოვრებაში შემოსულ ადამიანს? რა ჩანაფიქრი აქვს? თქვენს თვალწინ ხდება არკანების ამოღება. რა ჩანაფიქრი აქვს? აი ნახეთ, ეს არის პიროვნება, რომელიც რაღაცა დაფარული ზრახვებით არის შემოსული თქვენ ცხოვრებაში. და კარგი ზრახვებით არა, მინდა გითხრათ, კარგი ზრახვები ეს არ არის. ეს არის რაღაც, იცით როგორი ზრახვები? რომ აი რაღაცა წაიღოს, რაღაცა სათავისოთ, რაღაცა საკუთარი ინტერესებით მოქმედებს ეს პიროვნება. რომ რაღაცა მიიტაცოს, რაღაცა წაიღოს, რაღაცა გაიგოს. მოგესმით, რაღაცა გაიგოს. აბა ვნახოთ თქვენთან ამ პიროვნების დამოკიდებულება. თქვენთან როგორი ამ პიროვნების დამოკიდებულება? აი ეს პიროვნება მშვენივრად გარგებთ, გასაღებს, მშვენივრად მოგარგოთ, მშვენივრად კარგად ენდობით მას და ის კი იკეთებს საქმეს, ნუ რაღაცა გარკვეული მიმართულებით. აბა ვნახოთ ეს პიროვნება, აი ამ თავისი რაღაცა ზრახვით, თავისი ჩანაფიქრით თქვენ რამდენად გაგიფუჭდებათ, რამდენად გემუქრებათ ზარალი ამა თუ იმ მიმართულებით. აბა ვნახოთ, ეს არის სავარაუდოდ ფინანსებთან დაკავშირებული ინტერესი ამ პიროვნების, ფინანსებთან დაკავშირებული ინტერესი. და ამიტომ აბა ვნახოთ, რას გირჩევთ თქვენ ორაკული აი ამ სიტუაციაში, რას გირჩევთ? რას გირჩევთ თქვენ ორაკული აი ამ სიტუაციაში, რომ გამოიჩინოთ მეტი სიფრთხილე, თითქოს რაღაც ქსიამონებთ ამ პიროვნებას, ან ურთიერთობა, იცით, ისეთი ურთიერთობა ამ პიროვნებას თქვენთან, რომ თქვენ რაღაც ძალიან ლაღად გრძნობთ, ძალიან ბედნიერად ენდობით ამ პიროვნებას, ენდობით. მაგრამ ხო ორაკული გირჩევთ თქვენ, რომ რაც შეიძლება დროულად გაიყოს თქვენი გზები.
და რომ არ გაიყოს გზები და რომ არ გაიყოს გზები რა იქნება? აბა ვნახოთ როგორ ხედავს. ეს არის პირველი ვარიანტი. და რომ არ გაიყოს გზები რა იქნება? რა მოხდება? რა მოხდება? დიდი უსიამოვნება, რაღაცის დასასრული. რაღაცა მთავრდება, თანაც იცით როგორ დამთავრდება თქვენ ცხოვრებაში. ტკივნეულად. ძალიან ტკივნეული დასასრულით დასრულდება რაღაც. ეს უფრო ეხება აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით არის ეს. ეს ამბავი. ეს არის პირველი ვარიანტი. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც არის საჯარო. თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის სიტუაციასაც მიესადაგება. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. პიროვნება, რომელიც გაჩნდა თქვენ ცხოვრებაში, ხო? რას მოგიტანთ ეს პიროვნება? რა მოგიტანათ? რას მოგიტანთ? რა არის მისი ჩანაფიქრები? აბა ვნახოთ. როგორია ლენორმანის პროგნოზი თქვენთვის? რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ? მეორე ვარიანტი. გაფრთხილება ამოვიდა ეგრევე მეორე ვარიანტისთვის. გაფრთხილება აღნიშნულ პიროვნებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. რა უნდა ამ პიროვნებას? რა ჩანაფიქრი აქვს თქვენს? თქვენთან მიმართებაში, აბა ვნახოთ, რა ჩანაფიქრი აქვს თქვენთან მიმართებაში. რა ჩანაფიქრი აქვს თქვენთან მიმართებაში? ეს ტიპიური ენერგოვამპირია. თქვენ ცხოვრებაში შემოდის, რომ რაღაც ენერგიები წაიღოს, რაღაცა გაიტანოს, რაღაცა წაიღოს და ეს იცით რა არის ეს? შეიძლება საგანზე სულაც არ იყოს საუბარი, გაქურდვაზე და ასეთ რაღაცა, მატერიალურ გაქურდვაზე კი არ არის საუბარი. შეიძლება იყოს ენერგოვამპირიც. შეიძლება იყოს ენერგოვამპირიც. ამიტომ ფრთხილად იყავით, შემოკარგო. თან იცით რა არის? შიშარაა. შიშარა. თქვენ საკმარისია მაგრა დაუდგეთ, რომ ის გავა თქვენი ცხოვრებიდან. უბრალოდ თქვენ დროულად უნდა მიხვდეთ, რომ აი ეს ამ პიროვნებას რა უნდა. ხომ გესმით? აბა ვნახოთ, თქვენ თუ არ მოიმოქმედებთ რაღაცა რადიკალურ ზომებს, თუ არ გაატარებთ ამ პიროვნების მიმართ, როგორ წარიმართება თქვენი ცხოვრება? როგორ წარიმართება თქვენი ცხოვრება? სანამ თქვენ მიხვდებით ეს ვინ არის, მანამდე ამოუცნობი იქნება, ანუ რაღაცა პერიოდი. რაღაცა პერიოდი არის ამოუცნობი ეს პიროვნება და აი აქაც ამოვიდა იგივე არკანი, რაც წინა ვარიანტში. უნდა გაშორდეთ ამ პიროვნებას. ეს ქალი იქნება და თუ კაცი, აქ მაგას არ ვეკითხები, უბრალოდ პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენს ოჯახში თუ თქვენს ცხოვრებაში, რაღაცა პერიოდი ძალიან ლამაზი ურთიერთობა გაქვთ, დახურულია ინფორმაცია, მაგრამ ამოდის გაფრთხილება ორაკულიდან, რომ აი ეს პიროვნება, რომელიც ვიტყვი, აი შემოიჭრა რაღაცნაირად, იცეროს, გაკვირვებული ხართ, რომ აი რა უნდა? რა უნდა? გაკვირვებული ხართ, მაგრამ იმას აქვს თავისი რაღაცა მისია, თავისი ინტერესი თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება ეს ისიც რა არის, გაუცნობიერებლად ხდება ეს ყველაფერი. შეიძლება იმიტომ არის თქვენ ცხოვრებაში, რომ უბრალოდ ენერგოვამპირია და თქვენგან წაიღოს რაღაც ენერგია და ამით გამოიკვებოს. შეიძლება ძალიან ისეთ ფინანსური ინტერესი აქვს, შეიძლება რაღაცა სხვა, შეიძლება სხვა. ეს თქვენ თვითონ დაინახავთ ამას. და აქაც ისევე როგორც პირველ ვარიანტში არის გაფრთხილება. თქვენი გზების გაყრა უნდა მოხდეს. აბა დაუშვათ, თუ არ მოხდა ეს გზების გაყრა ამ პიროვნებასთან, რა, როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება? როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება?
არის ასეთი ვარიანტი, ამოვიდა ასეთი ვარიანტი პარტნიორული ურთიერთობა. თუ თქვენ არ მოახდენთ ამ პიროვნებასთან გზების გაყრას, გაშორებას, შეიძლება პარტნიორული ურთიერთობა ჩამოყალიბდეს. ეს შეიძლება კარიერას შეეხოს, შეიძლება დაოჯახებას შეეხოს. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ამ პიროვნებასთან აი ასეთი სიახლოვე, პარტნიორული სიახლოვე. ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ უსიამოვნებას, გამუდმებულ კამათს, აი შეურიგებელ წინააღმდეგობას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. ამიტომ გირჩევთ, ორაკული გირჩევთ, რომ მოახდინოთ გზების გაყოფა, რომელ გზაზედაც გინდათ წადით, ოღონდაც მოიშორეთ ეს პიროვნება თავიდან. ხა თქვენ თვითონ მიხვდებით, ეს ვიზედაც არის საუბარი. გარანტიას კიდევ გიმეორებთ. გარანტიას არ ვიძლევი და ვერ ვიძლევი, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და ეს ვიდეო შეიძლება მოიაროს, ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს 5000 ადამიანი, რამდენადაც ამდენივე გამომწერი ყავს უკვე ტაროს არხს. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. ვის სიტუაციასთანაც უფრო მიახლოვებულია ეს ინფორმაცია, იმისია. და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი, ნახოთ აბა, პიროვნება, რომელიც გაჩნდა თქვენს ცხოვრებაში, ну რაღაცა სიტუაციების გამო, რა უნდა ამ პიროვნებას თქვენგან? რა ჩანაფიქრი აქვს ამ პიროვნებას თქვენგან, თქვენთან მიმართებაში? პიროვნება მესამე ვარიანტისთვის. პიროვნება, რომელიც მოვიდა თქვენ ცხოვრებაში, აი პირდაპირ დანიშნულება აქვს ამ პიროვნებასთან თქვენთან მიმართებაში, რომ შემოიტანოს უსიამოვნება, შემოიტანოს კონფლიქტი, შემოიტანოს რღვევა და განადგურება. აი პირდაპირ აი ეს დანიშნულება აქვს ამ ადამიანს. ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, ну რაღაცა, ну რა თქმა უნდა გამოცდა, რაც ჩვენ არ გყავს, ის გვაძლიერებს. ეს არის ნამდვილი სამყაროს მიერი გაკვეთილი რაღაც განსაცდელის წინაშე ხართ თუ იქნებით, შეიძლება უკვე დაწყებულია ეს პროცესი. აბა ვნახოთ, ესე იგი, რა შეიძლება მოიტანოს აი ამ პიროვნებას? რა ჩანაფიქრი აქვს ამ პიროვნებას, ვნახოთ აბა, რა ჩანაფიქრი აქვს? აი მე გონი ხედავთ, თქვენ მხოლოდ უსიამოვნება, მხოლოდ უსიამოვნება და კონფლიქტის შემოტანა, თან ისეთი კონფლიქტის, რომ აი რაღაცნაირად მახეს გიგებთ, შეიძლება ითქვას, რაღაცა ბარიერის შექმნა ხდება თქვენს ცხოვრებაში, აი ამ პიროვნების მიერ, ბარიერის, რომლის გადალახვაც ძალიან გიჭირთ, ან გაგიჭირდებათ. დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ, რომ თქვენ ეს ბარიერი გადალახოთ. აი დიდი ძალისხმევა. ვნახოთ აბა, როგორია პერსპექტივა, რომ აი ამ ბარიერს გადალახავთ თქვენ. ამ ბარიერს გადალახავთ თქვენ. დახმარება აბრანდა ამ პიროვნებას. აქ გამოჩნდა პიროვნება, შეიძლება ეს თქვენ ხართ, ან შეიძლება დახმარებით, მამაკაცის დახმარებით, მოდით აი ასე ვთქვათ, რაღაც ისეთ სოციუმიდან წამოსული ინფორმაცია და ეს ინფორმაცია მოდის მამაკაციდან და მხოლოდ ამ მამაკაცთან ერთად გადალახავთ აი ამ ბარიერს, რაღაც აი ამდაგვარი რაღაცა ინფორმაცია იკითხება. იცით, კითხვის ნიშანს რა თვლსა, ვიცით, იმიტომ რომ მე შემკითხველის გარეშე ვსაუბრობ. ფაქტიურად მე ვესაუბრებით შემ თავს. ეს არის საჯარო გაშლა. ეს თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ დასკვნა, ვის სიტუაციასთანაც არის ახლოს. აი ეს სიტუაცია. დახმარება ჩანს, მამაკაცი ჩანს, პარტნიორი, კიდევ სოციუმიდან. ეს მამაკაცი სოციუმიდან, შეიძლება სოციალური ქსელებიდან. შეიძლება. მაგრამ რაღაც აი ესეთი საზოგადოება, საზოგადოება გეხმარებათ, ხალხი გეხმარებათ მამაკაცის სახით, მამაკაცი გეხმარებათ. აი რაღაც აი ესე დახმარებით, დახმარებით თქვენ დიდი ალბათობი და დიდი პერსპექტივა, რომ გადალახოთ ეს ბარიერი. მოდით ნახოთ აბა, ნახოთ აბა, ესე იგი ამ პიროვნებას, ეს პიროვნება გიქმნით ბარიერს, კი ბატონო. დაუშვათ. ესე იგი, აქ ასეთი შეკითხვა მინდა მე დავსვა. როგორ უნდა მოიმოქმედოთ თქვენ? რა რჩევა აქვს ორაკულს თქვენთვის?
აი ამ პიროვნებასთან მიმართებაში რა რჩევა აქვს? რჩევა აქვს ასეთი, რომ თქვენ არავითარ შემთხვევაში არ ენდოთ ამ პიროვნებას. ვინც შემოდის თქვენ ცხოვრებაში ეხლა, ან უკვე შემოსულია, თქვენ არ უნდა ენდოთ ამ პიროვნებას. ეს არის ძალიან ისეთი შენიღბული, ძალიან მომხიბლავი პიროვნება, რომელიც ყველანაირად ეცდება, რომ შემოგეხვიოთ, მოგახრჩოთ თავისებურად, როგორც მას ახასიათებს. ძალიან სახიფათო პიროვნება, მინდა გითხრათ, და როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ამ პიროვნებასთან მიმართებაში. იცით რა არის, თქვენ არ გეპატიებათ ეხლა ეს იგნორი, თქვენ გაქვთ შეტყობინება, რომ იცით უკვე ვინც არის ეს პიროვნება, შეტყობინება მოგივათ და დროულად უნდა იმოქმედოთ. თუმცა დახმარებაც არის უკვე მამაკაცის სახით, რომელიც გამოჩნდა აქ, აი, რომელიც გამოჩნდა აქ. და აი ეს მამაკაცი დაგეხმარებათ თქვენ აი ამ პრობლემის გადაწყვეტაში, აი ამ პიროვნების მოშორებაში. აბა მარტო თქვენ მარტო აი ამ დახმარების გარეშე არის თუ არა, გაქვთ თუ არა, შეგწევთ თუ არა ღონე, ძალა, ნება, რომ გამოასწოროთ აი ეს სიტუაცია ამ დახმარებების გარეშე. თქვენ მხოლოდ ღვთისანაბარა ხართ, ღვთისანაბარა იქნებით, აი როტყვენ პირისპირ რომ დაუდგეთ, იცით, მაშინ ღვთის დახმარების იმედზე უნდა იყოთ, ხომ გესმით? და ზოგჯერ იცით რა არის, ღმერთი გვიგზავნის ხოლმე ადამიანებს, და ეს ფაქტიურად შეიძლება აბსოლუტურად ჩავთვალოთ, რომ ეს არის ღვთის დახმარება, და თქვენ ასეთი დახმარება გექნებათ აი ამ პიროვნების სახით და სოციუმის სახით. აი ეს არის თქვენი დახმარება აი ამ სიტუაციაში. აი ეს არის მესამე ვარიანტი. ეს იყო საჯარო გაშლა, ძალიან ისეთი რაღაც საინტერესო ინფორმაცია მოვიდა. თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ორაკული გაიშალა სამ ვარიანტად გაიშალა. ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. ეს ბუნებრივია, რამდენადაც არის საჯარო გაშლა იყო. და ვიზედაც რეზონირდებოდა, ხო? ვიზედაც რეზონირდა ეს სიტუაცია, იყავით ფრთხილად. და გაითვალისწინეთ აი ეს გაფრთხილებები, რაც ამოვიდა ორაკულში. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. თქვენ წინაშე იყო ორაკული. ენორმანი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ და გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ეს მადლიერება არის აუცილებელი თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ პიროვნება, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში? რას მოგიტანთ პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში გაჩნდა? აი ასეთნაირად, რომელიც თქვენ ცხოვრებაში გაჩნდა. დალაიქეთ ვიდეო და მოვიდროს გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას. ზოგჯერ ასეთნაირად ისე ჩამითრევს ხოლმე ეს ინფორმაცია, ისე ჩამითრევს ხოლმე, ისე გამიტაცებს ხოლმე რაღაც ეს ტაროს ორაკულის კითხვა, რომ ვერ გამოვდივარ, ადვილად ვერ გამოვდივარ, იცით, რაღაცა ესეთი ჩართვებიდან, რაღაცა ესე ფსიქოლოგიური გადართვა ხდება. ხო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, აი ეს ოთხი აპლიკაცია, რომელიც დაგეხმარებათ თქვენ, რომ მოვახდინოთ აი ესე ვიდეო ჩართვა, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ. წინასწარ თქვენს მიერ მომზადებულ შეკითხვებზე გაიშლება ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის
ფასიანი, ზოგჯერ საუბარი ერთ საათზე მეტხანსაც კი გრძელდება. ეს დამოკიდებულია შეკითხვების რაოდენობაზე. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრაზე.